მეგობრებო, გუშინ საღამოს უბრალოდ შევედი Roblox-ში, რომ მეთამაშა და შემხვდა მანდ ჩემი გამომწერები. ერთად ვითამაშეთ 99 დღე ტყეში და ისე მაგრად მომეწონა, რომ დღეს გადავწყვიტე თქვენთან ერთად ვიდეო რომ გადამეღო. აქ იმდენი ადამიანი მიმატებს, რომ არ ვიცი, 500-ზე მეტი ადამიანმა დამამატა. გამატებთ მეგობრებში, მაგრამ ძალიან რთულია მართლა. ყველას დავამატებ, ასე რომ არ ინერვიულოთ. 500 კაცი. ხო, წინა ვიდეოში იმდენი კომენტარი დამიწერეთ, მადლობა დიდი, ძალიან დამეხმარეთ, რადგან ამ თამაშში ნუბი ვიყავი, მაგრამ ეხლა რაღაც დავიცი. იმდენი რაღაც მასწავლეთ, რომ ეხლა ყველაფერი უნდა დავტესტოთ. მარსელი დაგეხმარები, კი, ზუსტად ეგ მჭირდება თქვენგან ეხლა. იეი, რამდენი შევგროვდით უკვე, ძალიან მაგარია. პრივატში დამიჯოინეო. ეს როგორ კეთდება, მე არ ვიცი. გეუბნებით, მე ნუბი ვარ Roblox-ში. პრივატში როგორ მე არ ვიცი. ავედით, აბა შევქმნათ ეხლა. 5 კაციანზე. მოდით, შემოდით, 5 კაცი. 5 კაცი რატო ეტევა მარტო? ძალიან ცოტა. მინდა რომ ყველასთან ვითამაშო. Oh my god. ეს რა? მეში 621 დღე გადარჩა? Wow, it's amazing. მეოთხე დღეს მოვკვდი წინაზე. ჩანს რომ პროფები. ო, რა კაია! ჰეი! ძალიან მაგარი არის. აუ, ძალიან მეწყინა რომ მარტო 5 კაცი ეტევა, ანუ ძალიან ცოტა, გებიცლერებით. რისი ხმა არის? რა ხდება? ეს საიდან აქ? ჩითერი ყავს აქ თუ საიდან? საიდან აქვს ეგ ლაზერი? წინაზე არც ვიცოდი რომ ამ ყუთში როგორ უნდა ჩავდო პარკში. ოკეი. ეს დიეზები რას ნიშნავს? იღებ ვიდეოს? კი, ვიდეოს ვიღებ. აი მე საჭმელს მაძლევთ, მადლობა. მე ცოტათი სწრაფად უნდა ვიმოქმედო, თორე ეგრევე დაღამდება ეხლა. 100%-ზე ავიდა რუკა და ცოტა გადიდდა. მშვენიერება არის. აუ, ის მინდა. რა ქვია? კურთხელის ფეხი მჭირდება, როგორც მითხრეს, იმისთვის რომ მერე გავყიდო. ვაიმე, ხე დამეცა. ლამის მოვკვდი. იმისთვის რომ გავაუმჯობესო ნაჯახი, ან აი ეს პარკი. პარკი არის რა, პარკს დაუძახებსო. არ მაინტერესებს. ოკეი. წავალ ხა მოვკლავ კურდღელს. დაგიცავ მიწერა. მადლობა. მოდით კურდღელი. ლაზერი საიდან? ერთი მაინტერესებს. კაი, ეს ავიღოთ. ფეხი! ეს მჭირდება, კაი, ეს შენი ფეხი იყო, შენ მოკალი, კაი, შენ იყოს. მეც მინდა კურდღლის ფეხი. მოდი აქეთ. ღამდება, წერია რომ ვაიმე, ვულფები. იმათ რა ჭირთ? მან ბავშვი არის ხო და მაგიტო. არა, მან არ წავალ, თორე მოვკვდები. მეც მოვკლავ. ვაიმე, რა კაი ლაზერია, ღმერთო. დაღამდა. ვაიმე, რას ვაკეთებ? რისი ხმა არის? ვაუ, მადლობა. ვინ არის? რისი ხმა არის? ისე ვის ვირია? Thank you, Abby. ვინ მოკვდა? ხო არ მეღადავთ ვინ? რისი ხმა არის? ვინ არის? როგორ მოკვდი? ქოლო. ეს საიდან? უნდა ვიყიდო? არ მაქვს ახლა Roblox-ები, კაცო. როგორ უნდა გავაცოცხლოთ? მე აზრზე არ ვარ. გათენდა. ფეხი მჭირდება. აი ესე. ის ტიპი უნდა მოვიდეს. კი, ის ტიპი მოვიდა. დაყარე მაყუთი. კაი, მეშოკი მინდა. ხო, რადგან უფრო მეტი რაღაცები ჩაეტევა. წავალ ხა ვულს მოვკლავ, ხო? ტყავი მჭირდება, იმედია დამიგდებს და იმედია არ მოვკვდები. რა, სად ვერაფერი ვერ გავიგე. დამეხმარეთო, როგორ გავაცოცხლოთ? ალბათ შეიძლება სადმე სკიურში ვიპოვით, თუ რაღაც ჟეშტი. ოკეი, ავიღოთ ჟეშტი. იმედია. იმედი აქ რაღაც არის. ვიღაცამ უკვე უშველა ბავშვს ჩემს გარეშე? აჰა, რაღაც ზეთი ვიპოვე. ბენზინი არის, ხო, ბენზინი. ადი ზემოთ ქალო, აბა აქ რა არის? ბოლტი. ოკეი. ავიღოთ, რა თქმა უნდა ავიღოთ. რა გვაქვს აქ? ესეც ავიღოთ. რამდენი რაღაცა. იმედია კაი ნაჯახი იქნება, იმედია კაი ნაჯახი იქნება, გეხვეწებით. მიდი, მალე გაახე, კაცო. ნაჯახი. ზოდ მაგარი არის. ზოდ მაგარია. ძლივს ნორმალური ნაჯახი მაქვს. ვაიმე, შია. კაი, ეს მაინც შევჭამო. ვაიმე, რუსულს რო წერიო, ვერ ვკითხულობ ნორმალურად, რუსულ ქართულად წერია, არ წართულია, ქალო. ვაუ. ვინ ქნა ეგ? ვინ გამაპანღურავა? ის უნდა გახსნაო, რა უნდა გავხსნა კაცო? ეს როგორ გავაცოცხლოთ? კი, კაცო მითხარით. სადღაც ღრმა ტყეში ღმერთო ჩემო, ამ ვირმა მოკლა მგელი. Oh my god. ეს როგორ გავაცოცხლო ჯობია მითხარით, კაცო მინდა რომ ყველანი ვითამაშოთ. არ მაგა. არ მაქვს ეს რაღაც ჭადვა. ეს მინდა. ტყავი. Thank you. საჭმელები მინდა შევჭამო, რადგან იმთავრდება უკვე ყველაფერი. რას აკეთებენ? დაწვა უნდა და მოკლედ მე ვიპოვი შენთვის იმ ქაღალდს და გაგაცოცხლებ რამენაირად. იმედია იქნება სადმე და ვიპოვო. აქ რაღაც ის ჟეშტი არ მინდა. ვაიმე. აქ მგლები არიან კაცო, არ ვიდა მგლებთან. არა მგლები შემჭამენ. ლისი ვარ დამეხმარეთ პლიზო. ეს რა არის? ეს იარაღის ტყვიები არის. გადი აქედან. მიშველეთ. სად ვიპოვო ის ქაღალდი? ბინტი ხო თუ რაც არის ის? რადიო. არა. მიშველეთ. მოდით ამას შევჭამ რა. ვინ რაც მწერს ვეღარ ვკითხულობ რა, იმ თამაში ვარ გართული. ვიღაცა ჯოინებს მიგზავნის, მაგრამ I'm sorry. ბინტი უნდა ვიპოვოთ, გაიგეთ? ვეძებ ბინტს, მაგრამ არსად არ არის. არსად არ არის ეგ დებილობა ბინტი, სად ჯანდაბაში უნდა იყოს. თან ღამდება ხო? დარხეული გვაქვს, ღამდება. ეს ხალხი მე რატო დამზდევს კაცო, საჭმელი მოაგროვეთ ხეები, რაღაცეები. დარხეული გვექნება ღამით. მეოთხე დღეს ვაფშე ის რა ქვია იმათ? აკულტისტები მოვლენ ხო? შეიძლება იქ ზემოთ იქნება? ჰადარი მაქვს. არაფრის მეშინია ეხლა. მითხრეს კომენტარებში კიდევ რომ ფანარი უნდა მივანათო ბუს და გაიქცევა, გაფრინდება. და იმ ვირსაც შემიძლია მივანათო და გაიქცევა. ბზარო მაგარი არა. ისი ხმა არის, ისევ ის. ვაიმე, დებილი ვარ. Sorry. მეთქი სიცოცხლე დამაკლდებოდა, მაგრამ არ დამაკლდა. აქ რაღაც ის არის ხო, რომ გათხრი, გიჩვენებს სად არის სკივრი, სადღაც აქეთ, მაგრამ ნახეთ, ეს იპოვეს უკვე, ეხლა მეორე, მაგრამ მაინც დილა, მშვენიერია გათენდა. სკივრი სადაა, კაც ვერ გავიგე. აქ კი ვიყავი მე. აქ რა არის? ღმერთო, ჩემ გული გამისკდა, მეთქი ვინ დამესია. წადი აქედან მგელა. ალბათ აქ არის ხო რაღაცა. კაი, ეს ისევ რადიოები და რაღაც რუცეები. მაინც აი ესე ავიდეთ. კოინები. კაი, ესეც ავიღოთ. მაინც სკივრი სადღა არის? სკივრი სადღა არის? აქ არის, კიდე კაი. მეთქი დამაბოლეს. მარსალი მიყურხარ ლიზი მქვია, გამარჯობა ლიზი. ვინ მოკვდა? ისევ? მაინც გააცოცხლეს და მოკვდა? ისევ როგორ მოკვდი? თუ ეს სხვა არის, კაცო, იქსებით რო იწყება, იმენა სად ვინ სად მოკვდა? დიახ, ღმერთო. საცხალი. Oh my god, ეს ხა გვაკლია. ეს ხა გვაკლია. კაი, ესენი აქ ჩავაგდოთ, ამისგან მე რაღაცები შეგვიძლია გავაკეთოთ. როგორ მოკვდნენ? როგორ? პროსტა. ესენი ხაფანგები დავაყენოთ სწრაფად. მე მეთქი რა არის, მეთქი ჩაქრა. კაი, ვიღაცა კულტისტები მოდიან, კარგი. მე ხო ის მაგ კაცო იარაღი. ეს ხო არ კვდება, იმას ფანარი უნდა მივანათოთ. მოკვდი. დაწვით ეს ჯანდაბა კულტისტი აქედან. ჩამარტყა. ამას შეხედეთ. ერთი გაპანგურავეთ აქედან. უნდა ავიღოთ და დავწვათ ეხლა. რისთვის უნდა დავწვათ არ ვიცი. ვაიმე ეს გაიჭედა. იმედი არ გაცოცხლდება, არ ვიდრო და გვერხეს. ხაფანგი დავდგათ ისევ. კაია. რაც კაია. ლაივი მინდაო. კაი იქნებოდა ლაივი. როცა გავერკვევი, როგორ ჩავრთო ლაივი, რომ არაფერი ჭედავდეს და ასე შემდეგ, ჩავრთავ უეჭველი. ჯობია მითხარით, ის ხალხი როგორ უნდა გავაცოცხლოთ? ყოველ ჯერზე ასე თუ მოკვდებით, ვერ მოვიგებთ, გაიგეთ, ვერ გადავრჩებით 99 დღე. ხდებით თქვენ? აი მე რასა ვაკეთებ? რამე იარაღი გვაკლია კიდევ, გაიგეთ? კაი მე მოდით აქ ჯერ საჭმელს შევაგროვებ, კურდღლებს მოვკლავ. კოცონი ჩაგვიქრაო. ხო არ მეღადავებით ხალხნო? ნუ წვიმს ხო იასნია, მაგრამ ხე მაინც ტყავი მაქვს. ძლივს ნორმალური იარაღი შემიძლია ავიღო. Thank you so much. ამ ხლამს ისევ ავიღებ. ძლივს. მშია ხალხო, მშია, მოვკვდები ახლა. ვა, რამდენი რაღაც აგიშენებიათ აქ. მოდით, კიდევ საჭმელი გვჭირდება, ხეები გვჭირდება, 1000 რაღაც გვჭირდება, ასე რომ მოდით. მე-10 დღე არის უკვე. 10 დღე როგორ გადავრჩი? ეს ჩემი რეკორდია. კაი აზრი იყო შემოღობა. აჰა, საჭმელი ჭამეთ. და მე შევჭამ. გონი მე შევჭამ აქ ყველაფერი. ისეთ კარგ კომენტარებს მიწერენ აქ. მადლობა, ძალიან სიყვარულობა რაღაცებს იძახით. აი, მოვაგროვოთ რაღაცეები, რადგან რუკა უნდა გადიდდეს, ხო? ამისთვის ხეები უნდა მოვჩეხოთ. მოდით ხალხო, მოდით. ლაივში კი უფრო და უფრო მაგარი იქნებოდა. ამის შემდეგ შევხედავ, ვისწავლე როგორ ჩავთო ლაივი რაღაც რუცეები და მერე ლაივში ვითამაშოთ. ძალიან მაგარი იქნება. მონსტერი მოკვდა? როგორ მოკვდა? ღმერთო, უნდა გავაცოცხლო. აი, არ შემიძლია მასზე. იმედია ხაფანგში არ ჩააფიჩ. თორემ მაგარი ხადაობა იქნებოდა. სად არის? როგორ მოკვდი, ქალ? აა, ეს ის ადრე რომ მოკვდა. გავაცოცხლოთ. ოკეი, გაცოცხლებულ. აღარ მოკვდეთ, კაცო. ამაცადეთ. მე ხო ბავშვები არ გადავარჩინე, ანუ შესაბამისად აქ სკივრებში რაღაცეები რო იდო, არ ავიღე. Excuse me? ეხლა გამახსენდა. ალმასი. წესით აქაც უნდა იყოს სკივრი, მაგრამ არ არის, კაი, ჯანდაბას. ცუდად არის შემოღობილიო. ნუ ცოტათი გასვლა არ არის კომფორტული, თორე ისე თითქოს და კაია. კოცონი უნდა გავაფართო. უფრო სწორად რუკა. კოცონში პროსტო უნდა ჩავაგო. ნუ თქვენ მიხვდით რა ეხლა. ჰოპა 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 ჰოპა. ის შევჭამოთ. ძალიან ცოტა საჭმელი გვაქვს რა და ძალიან ცოტა პროვიზია. ცოტათი მეტი უნდა შევაგროვოთ. უი, მეხვერთ დაღამდა. ეს ხა მაკლია ბურო შემთოხლოს ეხლა აქ. კურთხელა, მოდი აქეთ. Sorry, მაგრამ საჭმელი მჩვირდება. ბუარი, მიშველეთ. ვინ არის, ვის კლავენ? ვიღაც დაფრინავს. ვიღაც მოკვდა. Lizzy, why are you die? მე მოვხდივარ შენსკენ. მან როგორ მოკვდა? სადაა სასვლელი? ეს ვინ არის? წადი ახან. ვაიმე! ის წვიმა დაიწყო და გვერხევა. წვიმს ძალიან რა გავაკეთოთ არ ვიცი, მოვკვდებით ყველანი. დღე 14 არის უკვე. კიდე რაღაც ვაიმე, რაღა ინფორმაცია რას. ვაუ! გაცოცხლდი. ცეცხლი ჩაქრა. ჩაგვიქრა ცეცხლი. კაი, აქ ფანარი არის, ფანარი მაქვს. არ მოკვდეთ კაცო. ოკეი. მოდი ვულფიკო. ლამი შემჭამა, დაინახეთ? ლამის მომკლა. ჩაგვიქრა. კოცონი ჩაგვიქრა. ვისი ბრალია? აი, აზრია ალბათ, იმედია ხალხი არ შემოვა აქედან. ის ვიღაცა კულტისტები, ხო? კიდევ ხეს ვიპოვი და მოვიტან. გელი. დამავიწყდა მეჭამა. I'm so stupid. ვაიმე, არა. მაგრამ კიდე არა არის, ვინ არის? შემიშვით. და მოკვდები ახლა. სად არის საჭმელი, ხალხნო, საჭმელი სად არის? საჭმელი არ არის. ცუდად მუშაობთ, ხალხნო, საჭმელი სად არის? ჰა, ეს როგორ შევიდა აქ? Fuck off. I'm sorry. ვაიმე, მართლა მოვკვდები და ყველანი. საჭმელი მჭირდება, ხალხნო, მაგრამ კიდე საჭმელი მჭირდება, არ არის. ვაიმე. ბუარი თუ რა არის? ვერთო ჩემო მოვკვდები. გუშინ ძალიან კარგად ვთამაშობდით, სულ ბლომად გქონდა საჭმელი. საჭმელი სასმელი ასე შემდეგ. იმაც რავე, საჭმელი შეაგროვეთ რაღაც რუცეები. ვაიმე, მართლა ვშია უკვე. არა, მე უნდა გადავრჩე. ვაიმე. მის გამო ეხლა რომ მოვკვდე, მაგარი ხადაობა იქნებოდა. აჰა. ფუ, ძლივს. შევჭამე. შევაგროვოთ მართლა საჭმელი ეხლა. რას ველოდებით, აბა? ძალიან ბევრი საჭმელი გვჭირდება. ვაფშე ვულფს მოუკლა. მაგრამ სიცოცხლე მაქვს ცოტა. ვულფი მინდა მოვკლა, მაგრამ შეიძლება პირიქით მე მოვკვდები, ასე რომ ასე არ გავრისკავ. მე საჭმელი დაგვიმთავრდა ჩვენს რუკაზე, შეხედეთ, კურდღლები ვაფშე არ არიან. მქონი ყველა შევჭამეთ უკვე. კიდე ვიღაც მოკვდა, მე ხა დავებით. აღარ ვითამაშებ თქვენთან ერთად, ყოველ წამს კვდებით. არ და ღამეც კი არ არის. გუშინ ისე კარგად ვთამაშობდი ხალხთან. თითქმის არ კვდებოდა არავინ, მე მოვკვდი ერთხელ. აჰა, თოხლეთ თქვენთვის მოვამზადეთ. 16 დღე არის. ისი ხმა არის მეშინია. ეს ბუარი თუ ვინ არის? თუ ის იხვი. ეს ისევ მოკვდა ღმერთო ჩემო. ისევ მოკვდა. კაი გავაცოცხლებ. რისი ხმებია კაცო? მიმთავრდება რობოქსები კაცო, ნუ გაკვდებით. ვერ არის ეგ ხალხი. მეტი ახლა ბუ არ დამახტება თავზე. აუ, აქ ღილაკები მეშლება. მგონია სულ რომ თითქოს და მაინკრაფტში ვარ და F-ის მაგივრად ეს ვაჭერ, რომ რაღაც ნივთები ავიღო. რები აუშენებიათ ეს რა არის? მაცივარი? ჩადება შეიძლება მაცივარში. არ ვიცი, ვაფშე ასე არ ვარ. აქ მე არასდროს არაფერს ვამზადებდი, რადგან სულ ჩემი გამომწერები ამზადებ. რადგან პროფები მყავხართ. წელზეც გავიგე, რომ უბრალოდ შეგვიძლია დავდგათ, დაძინება აქ არ შეიძლება, როგორც მაინკრაფტში, ხო? ანუ ძალიან გავს მაინკრაფტს რა ეს თამაში პროსტა დავაგიდო. მითხრეს ჩემმა გამომწერებმა, რომ დღისით ხის კოცონში ხის ჩადება არ არის აუცილებელი, რადგან უნდა მოაგროვო უფრო და ღამით დაანთო. არა, მაინც ვაგროვებ. ეს ხა ნაგვის ბუნკერებია თუ რა არის? რადია. ავიღე. კიდე ერთი ბავშვი უნდა ისე მოკვდა, მაგრამ კიდია აღარ გაგაცოცხლებ. აღარ გავაცოცხლებ. всё. ყოველ ორ წუთში კვდება და ესე სად არის? წამოდით ვუშველოთ ბავშვს. სად არის აბა ეგ? სადღაც იქით არის. გამომწერები გიყვარს, მაშინ თავიდან დავიწყოთო. ეს იქ როგორ მოკვდა? ზუსტად მე მოკვდი მანდ. ეს რა ვიპოვე ასეთი? ვაიმე? ბუ, fuck off. წაეთრიე. წაეთრიე. გადით. გადით. გადით აქედან. ვაიბე, დარხეული ვექნება ეხლა. რა არის რისი ხბარი? ელემენტს რაღაც ჯანდაბას ჭირს. მან შორს წავედი ხა, ვიტან რომ წასულიყავი არცად. ბუ! ბუ, გადი. გადი, ბუ. ცოცხალი ვარ. რა თავიდან დავიწყოთ ხო არ მეღადავებით. ქათენდა. წამოდით ბავშვზე. სად არის ბავშვი? აი ეს. სადღაც იქით 800 რაღაც მეტარი. ანუ სადღაც იქით. წამოდი. აქეთ არის? გონი აქეთ არის, ზუსტად არ ვიცი. ეს რა არის? ვაუ! რა ღიმაქ ახლა? კაი, ღამდება, მაგრამ კიდია წავდით უკან. ბავშვი ვერ ვიპოვეთ. არ ვიცი სადაა ბავშვი. აქ ვიცი შემიძლია ვითევზაო და ანკესი ვიყიდო, მაგრამ ჩემი ესეთ აზრი არ აქვს, რადგან ტყუილად დროს დავხარჯავ. ბევრი რაღაც ხლამი მაქვს აქ. ვინ ტირის? მე ვკვდები? გაგაცოცხლებ. ფუჰ, შვენიერება. აიღე შენი ნაგვებით, წამოდი. ერთი თუ ამას გავაცოცხლებ და მერე მოვკვდები მანდვე. მენი ბრალი იქნება. მართლაც ცუდ ადგილას მოკვდა, ამას პროსტა შეხედეთ. მალე გადატენე შეშვილო. ძალიან ცუდ ადგილი. აქ როგორ მოკვდა პროსტა. ერეკლე. აბა შეხედეთ, მოკვდა. ხო გითხარით, მანდ რატომ მივედი ვაფშე? ღმერთო, დარხეული მაქვს და ვინ გამაცოცხლებს ეხლა? ის ბიტები არ გვაქვს პროსტა. დეფიციტში გვაქვს. ვაიმე, გავიქცეთ, წამოდი. დებილი ვარ, ერთი სროლით. ერთი მეორეზე კვდება. დარხეული გვაქვს, ძალიან დებილი ვარ. არ ვიცოდი რომ მართლა ერთი სროლით ყველანი მოვკვდით. არ ვიცოდი მართლა რომ ერთი სროლით ვკვდებით. Sorry. კაი, მაიცადე? მე გავცოცხლდი, მაგრამ ჩემი სასტავი მკვდარია. ვინმე დარჩა? დილას დაველოდები და მაშინ ვინ არის ცოცხალი მგონი მარტო მე და სხვა არავინ. всё, მე წავალ. გზაში საჭმელს შევჭამ და შევეცდები გაგაცოცხლოთ, მაგრამ ხალხი არის მანდ. ისა კულტისტები და ნამდვილად არ ვიცი რა გავაკეთო. გადი, წაღო. ლიზიკო მოკვდა, მაინც ცოცხალი იყო, ანუ ვიღაცა? ჯანდაბა ვერ ვარტყავ. ეს საიდან? ესენი საიდან? ეს რა ძაღლი საიდან? გადით აქედან, მოვკვდები ეხლა. Fuck! ეს რა არის? რა არის ეგ? ხალხი ბიშველეთ! კაი, ესენი ხო ნელები არიან. ესენი ხო ნელები არიან. აქეთ სწრაფად მოვალ ესე. ესე ვიდი. არა. ვერ ვაცოცხლებ, პროსტა ვერ ვაცოცხლებ მართლა. სიცოცხლე მაქვს ძალიან ცოტა. და მშია. Sorry. მე ვცდილობდი. მაგრამ არ გამომივიდა. ეს როგორ მოკვდა? აქ? მე თვითონ დებილი ვარ, კვდები. მოკვდი. 24 დღე გადავრჩით. ძალიან რთული იყო. Всё, მე მკვდარი ვარ, ხო? Всё, ვერ გავცოცხლდები. ყველანი მოკვდით, ასე რომ ვფიქრობ, ამაზე დავამთავრებ ამ სერიას. თუ გინდათ შემდეგი ნაწილი რომ დავდო, თქვენთან ერთად რომ ვითამაშოთ, დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი თუ არ გაქვთ ჯერ გამოწერილი. ჩვენ შევხვდებით უკვე ძალიან მალე სხვა ვიდეოებში. ნახვამდის.